Քրոնիկის დასრულების შემდეგ დღეს იმედის გმირების დროა. თქვენ გაიცნობთ 54 წლის ისტორიის მასწავლებელს, რომელიც მხოლოდ 30 კილომეტრს მხოლოდ იმიტომ გადის ფეხით, რომ სკოლის ერთადერთ მოსწავლეს ასწავლა. სკოლა კი სოფელ ანოფშია, გოდერძის შარაში იმყოფებოდა. გოდერძი, მოგესალმები. სალამ. Майнц, როგორ მიაგენით იმედის გმირს, რომ მოგვიყვა? სხვათაშორის თავიდანვე უნდა აღვნიშნო, რომ ამ გმირის დათანხმება ცოტა რთული გახდა, იმიტომ რომ მას არ უნდოდა გადაცემაში მონაწილეობას მიღება მხოლოდ იმით, რომ ის თვლის, რომ ის ამას იმისთვის არაკეთებს, რომ ვინმე შემდეგ ეთერში გადაიღოს და საზოგადოებას აჩვენოს. დღევანდელი გადაცემის გმირის ნოსხეობაში ცხოვრობს და რამდენიმე ათეული წელია 15 კილომეტრით დაშორებულ სკოლაში ასწავლის. ისტორიის მასწავლებელი ამ სკოლაში ერთი მოსწავლისთვის დადის. ურთულესი გზა და პირობები პედაგოგისთვის, რომელიც მხოლოდ იმისთვის დადის სკოლაში, რომ ყოველ დილით ზარი დაირეკო. სკოლაში სულ 5 მასწავლებელი მუშაობს, მაგრამ კახა გოდერძიშვილს სიარული შორი მანძილიდან უწევს და იგივეს აკეთებდა, როცა ის ჯერ კიდევ სტუდენტი იყო. რაც ყველაზე მთავარია მისთვის ამ ყველაფერში, მთავარი ისაა, რომ სკოლამ სოფელში იარსებოს და ის ნასახლარად არ იქცეს, ვიდრე ის გასამრჯელო, რომელსაც ის იღებს და რომელიც ალბათ ბევრისთვის დაუჯერებელიც კი იქნება, რომ იცოდეს, რამდენი არის მისი ხელფასი. სხვათაშორის მე მასთან ამ თემაზე არ მისაუბრია, მე თქვა თუ არა ეს, მაგრამ უნდა ვთქვა, რომ მასწავლებელი, რომელიც თითქმის ყოველდღე 30 კილომეტრს დადის და ხშირად ფეხით, პედაგოგი, რომელიც ამას მხოლოდ ერთი მოსწავლისთვის აკეთებს და სხვათაშორის ფილმში ნახავთ თუ როგორი კვალიფიკაციის პედაგოგია, მისი ხელფასი 125 ლარია. ასე რომ სულ ცოტა ხანში იმედის გმირებში ვნახოთ, როგორია ერთი მოსწავლის ისტორიის მასწავლებლის ყოფა მაღალმთიან სოფელში. გამაგვიანდეს. ახლა მომეხმარი შვილო. მომეხმარი. მომეხმარი ძალიან ძნელად მიწასრო. დღეს ორი გაკვეთილი მაქვს. არ დამაგვიანდეთ, არ დამაგვიანდება, მალე ჩამოვალ. როგორ გამოყვალ ფული გამოიყოლე ეგ განკუთვნილი. აუჩილება რა გამოიწება? თუ ტრანსპორტი არ შეგვეთა დამაგვიანდა დაგირე. ხარას კახამასალებელი. ზამთარში სკოლაი მაგის აგარის აქა, რომ მუშაობს და ერთი ბავშვია და ერთი ბავშვის გამო 15 კილომეტრიდან დადის ფეხით. 2 მეტრათოვლიც რო იყოს, მოდის აქა და სკოლაში ზარი წყრიალებს და სწავლა არის. ერთმა გაახარეს. კარგი ბალღია და კარგი მასწავლებელია, კარგი ოჯახის შვილია. შენ რომ მიგაკეთე და ის ხომ ზაბის მე ვიჩი
ჩემთვის მთავარია, რომ ამ სკოლამ იარსებოს და სადაც ახლა ერთი ბავშვი ლუკა არის და ამ ბავშვის გამო დავდივარ ამ სკოლაში, იმიტომ რომ თუ სკოლა დაიხურა, სოფელიც დაცარიელდება, ანასახლარა იქცევა და ასე თუ გაგრძელდა, რა თქმა უნდა, ჩვენ ამ რაიონსაც დავკარგავთ, რომელიც არის სასაზღვრო რაიონი და ფაქტორად ყოველი მოხევე ეს არის იგივე მესაზღვრე, რომელმაც ეს ტერიტორია არ უნდა დააცალოს და მაქსიმალურად უნდა შეინარჩუნოს. ხოჭად უნდა დაგიმიჭიხარ. ჩვენ შემდეგი გაკეთილი გვექნება როდის? კარგი, თავისუფალი ხარ. ეს სოფელ ყანოვში ურთულესი ბუნებრივი პირობებია, განსაკუთრებით ზამთრის პერიოდში. ჩვენ სოფლის მასწავლებლებს ზამთარში გვეზარება და გვიჭირს გარეთ გამოსვლა და კახამასწავლებელი 15 კილომეტრის მანძილზე სნოს ხეობიდან დადის აქ ერთი ბავშვის გულისთვის, რომ ამ ბავშვს ასწავლოს და სოფელში სკოლა არ დაიკეტოს. კახამასწავლებელი ლუკას ხათრით დადის ამ სიშორე გზაზე და ლუკაც ცდილობს არ გააცდინოს გაკვეთილები და კახამასწავლებლის დამსახურებაა, რომ ის ყოველ დღე დადის სკოლაში და მოდის ყოველთვის მომზადებული. კახამასწავლებელი ძალიან კარგი ისტორიის მასწავლებელი, სპეციალისტია. ბავშვს როცა ვეკითხები, რომელი საგანი უფრო გიყვარს, პასუხობს ისტორიის გაკვეთილები. ეს რა თქმა უნდა კახამასწავლებლის დამსახურება, მას შეაყვარა ისტორია. ძალიან შორი მანძილიდან უხდება ცუდ პირობებში სიარული, თითქმის 15 კილომეტრს ზოგჯერ ფეხით გამოვლა უხდება, ეს თოვლშიც და წვიმაშიც. 15 წელია კახამასწავლებელი ამ სკოლაში ასწავლის და სწორედ მისი დამსახურება არის, რომ ეს სკოლა შენარჩუნებულია. ერთი ბავშვია, მაგრამ ეს ბავშვი ხო შეიძლება რომ არ მოსულიყო, მაგრამ შეიძლება კახამასწავლებლის გულისათვისაც მოვიდა. ო მართლა და შეცავიდეთ ხოლმე. ჩვენ გულწურვარს. ხო. აბა წახვე კახა. აი ბატონო კახა, კარგი. შემდეგი რაღაცა. შემდეგ როდის ამოხარ? ზეგ. აბა შეიძლება კეთილი მგზავრობა. ამ ხეობის რამდენიმე სოფელში სკოლა უკვე დაიხურა. სოფელ ყანოვშიც ერთი ბავშვი არის სკოლაში და ამ სკოლასაც იგივე ემუქრება. სოფელში არის რამდენიმე ბავშვი სკოლამდელი ასაკის და აქ არის იმის საშუალება, რომ გაიხსნას საბავშვო ბაღი. ჩემი სურვილია, რომ აქ იყოს საბავშვო ბაღი, რომ შემდგომში იარსებოს სკოლამ და სოფელი ნასახლარად არ იქცეს, როგორც ეს სხვა სოფლებში უკვე თითქმის რეალობა არის. წმინდა ნინო თავიდან ცხეთაში დასახლდა.
სწორია. მისი მასპინძელი იყო ებრაელი აბათარი. აბიათარი. წმინდა ნინო შეწუხებული იყო, რომ ქართველები კერპებს ცემდნენ თაყვანს. და ღმერთს თხოვდა, რომ ერის სწორ გზაზე დამდგარიყო. სწორია. წმინდა ნინომ თავის ლოცვით ღვთის წინაშე განკურნა დედოფალი ნანა. სწორია. მაგრამ მირიანი არ იღებდა ქრისტიანობას. მას არ სწამდა ნინოს ღმერთის. სწორია. ერთხელ ნადირობისას მირიანს დაუბნელდა. მირიანისთვის დაბნელდა იმ მომენტისთვის. სწორია. მირიანმა თავის კერპებს შეთხოვა შველა, მაგრამ პასუხი ვერ მიიღო. სწორია. და ბოლოს ნინოს ღმერთს როდესაც შეთხოვა, განათდა. და ამის შემდეგ მირიანმა ირწმუნა ღმერთი. ყოჩაღ ლუკა, შენ შვიდიანი.